და Express Music რო ერქვა, ამიტომ ვიყიდეთ და მან მქონდა Bluetooth-ით და ინფრარედით გადმოწერილი I'm calling you. თედომ გაიხსენა იმ დღეს. Did you know my song is ტექსტი აზე არ ვარ ეხლა და ვიცი ესე სერე თუ თედოს ევასება მაგრა. ანუ კაი სიმღერა იყო რა გინდა. კიდე ის გახსოვს ხო ეგ მქონდა, კიდე მქონდა. ვაიმე რას ოღონდ ეხლა აი თუ გაიხსენ ვიღაცა ქალი მღერის. ნი ვირალ. აუ მე ვიცი. აუ ეგ იყო, აუ ეგ ორი იყო ეგ კი მახსოვს. კაროჩე აი მაგაზე. ვითიშე რატომღაც მეგონა რომ პენელოპა კრუზი მღერის მთელი ცხოვრება მეგონა რომ ეგ მღერის. აუ ვინ მღერის ღმერთ მაგას მეც უსმენდი. ოღონდ მე მაშინ იმაზე მქონდა დისკებზე რა და პირველად მიყიდა მამაჩემმა ესეთი MP 플ეიერი იყო აი ზუსტად აი თითის ხელები რო იყო. კი და კნოპკა რო ქონდა ხო დასამაგრებელი. Play ისა და ნაუშნიკები.